პანტომიმის სპეციალობის აღდგენა და უნივერსიტეტში გამჭვირვალე საკადრო პოლიტიკის გატარება მოითხოვეს დღეს ბათუმის ხელოვნების სასწავლო უნივერსიტეტის წინშეკრებილმა ახალგაზრდებმა. Სტუდენტები უნივერსიტეტის ადმინისტრაციას მიკერძოებულობაში სადანაშაულებენ. მათი პროტესტი დეკანის დანიშვნის პრინციპმა გამოიწვია. Პროცედურის თანახმად აღნიშნული თანამდებობის დაკავება მხოლოდ იმ პირს შეუძლია, რომელსაც ხელოვნების სასწავლო უნივერსიტეტის დაწესებულებაში მუშაობის მინიმუმ 3 წლიანი გამოცდილება აქვს. Акციის მონაწილეთა აზრით მოთხოვნა აბსურდულია. Ადამიანი, რომელიც მიიღებს ბათუმის ხელოვნების უნივერსიტეტში დეკანის პოზიციაზე კონკურსში მონაწილეობას, მას უნდა ქონდეს ნამუშევარი უმაღლეს სახელოვნებო სასწავლებელში არანაკლებ 3 წელი. Ეს რას ნიშნავს? Ეს იმას ნიშნავს, რომ ერთადერთი არის რეგიონში მოგეხსენებათ ხელოვნების უნივერსიტეტი, შესაბამისად მხოლოდ და მხოლოდ ამ უნივერსიტეტის თანამშრომელს აქვს მონაწილეობის მიღების უფლება დეკანის კონკურსზე და ეს ნიშნავს, რომ იგივე შიგა წრეზე ხდება ბრუნვა. რატო გაუქმდა ეს ფაკულტეტი? ვინ გაუქმა? Და ჟანრის გაუქმების უფლება არავის არ აქვს. 30 აბიტურიენტი იყო, კიდევ აკეთებდი, ჩამომყავდა ჩემი მეგობრები შოუ ბიზნესის წევრები, მიწყავდნენ ხელს, რომ გამევრცელებინა უფრო კარგად მომეტანა ბათუმის საზოგადოებისთვის. უნივერსიტეტის რექტორი დეკანის დანიშნვის პრინციპს სამართლიანად მიიჩნევს. დაცხადებს, რომ აღნიშნული თანამდებობის დასაკავებლად სამუშაო გამოცდილების ქონა აუცილებელი. კანონი აწესებს გარკვეულ შეზღუდვებს ნებისმიერ არჩევნებთან დაკავშირებით. კანონიდან გამომდინარე, ჩვენ წესდებაში გვაქვს ჩადებული ეს შეზღუდვა, რომ რექტორის, დეკანის და სხვა არჩევით თანამდებობებზე, რომელიც არის უნივერსიტეტში, მათ გარკვეული შეზღუდვები ჰქონდეთ. ნებისმიერი ადამიანი, ვინც უნდა იქნას არჩეული, ის უნდა იყოს გამოცდილი დარგში და მას წარმოდგენა უნდა ჰქონდეს იმ დაწესებულებაზე, სადაც უნდა იმუშაოს. რაც შეეხება პანტომიმის სპეციალობის აღდგენის საკითხს, ერმილე მესხიას თქვით, სპეციალობის გაუქმება მრავალმა მიზეზმა განაპირობა. მათ შორის იყო კონტინგენტის და შესაბამისი კვალიფიკაციის მქონე პედაგოგების სიმცირე, არ არსებობდა სასწავლო პროგრამაც. უნივერსიტეტს არ აქვს პანტომიმის ახალი საგანმანათლებლო პროგრამა. მეორე, უნივერსიტეტს არ აქვს პანტომიმის დარგის სპეციალისტი, პროფესორი, ვინც ამ პროგრამას უხელმძღვანელებს. ჯერ უნდა ყავდეს უნივერსიტეტის შტატში პროფესორი, ვინც მოამზადებს საგანმანათლებლო პროგრამას, ამ პროგრამამ უნდა გაიაროს აკრედიტაცია. აკრედიტაციის გავლის გარეშე ჩვენ პროგრამაზე მიღების უფლება არ აქვს. ხელოვნების სასწავლო უნივერსიტეტის ახალი დეკანი ივლისის ბოლოს ეყოლება. რაც შეეხება პანტომიმის სპეციალობას, ამ მიმართულებით უნივერსიტეტში მსჯელობა არ იგეგმება.